Global TV უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას სატელიტური ანტენების მოხსნასთან დაკავშირებით. Global TV-ის მარკეტინგისა და განვითარების დირექტორის ინფორმაციით, სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც რუსთავიურისა და ტელეიმედის საჩივრის დაკმაყოფილების შესახებ იქნა მიღებული, აღნიშნულ ვალდებულებას არ ითვალისწინებს. Global TV-ში აცხადებენ, რომ რუსთავიურისა და ტელეიმედის რეტრანსლირება კომპანიამ მოთხოვნისთანავე შეწყვიტა, თუმცა Global TV მისი აბონენტებისთვის აღნიშნული არხების სხვა საშუალებით მიღებას ვერ გააკონტროლებს. სასამართლოს პირდაპირ არ დაუკისრებია ჩვენთვის არც ამ სასამართლოს და არც გუშინდელ სასამართლოს, რაიმე თქვა არ მიუღედა წვეთლებო, რომ გლობალმა თქვა შეწყვიტოს თეფშების მონტაჟი და დაიწყოს თეფშების მოხსნა. მაგრამ აი ამ გადაწყვეტილებაში, რომელიც მიღებულია 8 მაისს და რომელიც ჩვენ ჩაგუბარდა 12 მაისს, აღსრულებელი თხოულობს, რომ ჩვენ ნებისმიერი სხვა საშუალებით და ფორმით აუგზავნოთ თქვა შიპოს რუსთავიურისა და ქვია ტელეიმედის არხების რეტრანსლირების არაპირდაპირი რეტრანსლირების განხორციელება.